ჩემო ერთგულო აკასურა, წადი და ჩემი სიკვდილის ანგელოზი იპოვე და გაამგზავრე ის დავიწყების ქვეყანაში. შენი პატრონი გიბრძანებს ამას. თქვენი სურვილი ჩემთვის ბრძანებაა. ო მეფეო კამსაო. შენ უნდა იპოვო ის, სადაც არ უნდა იყოსო აკასურა. ჩემი სულის კვეთებაც შენთან ერთად წამოვა. შეხედე. კრიშნა, შეხედე. ჩვენ არასოდეს გვინახავს ამ მთის გამოქვაბული მანამდე. შეხედეთ, როგორ ბრწყინავს ის დილის მზეზე. ის მშვენიერი ძვირფასი ქვებით უნდა იყოს ავსებული. კრიშნა, გთხოვ, წამოდი. წამოდით, სირბილით წავიდეთ გამოქვაბულისკენ. წამოდით. მე აქ დავრჩები და ხბოებს მივხედავ. მაგრამ გაითვალისწინეთ, უკან მალე უნდა დაბრუნდეთ. ჩვენ ისინი ახალ საძოვარზე უნდა გადავიყვანოთ დღეს. საიდან მოვიდა ეს უცნაური მორი აქ? არ მახსოვს, რომ ეს გზა ოდესმე გადაგვიკვეთია, როცა აქ ჩავივლიდით. აქ სახტუნაო უფროა, ვიდრე ხის მორები. და ასევე შორია. მოდით გავარკვიოთ, სად მივყავართ მას. დამელოდეთ. ეს გამოქვაბული აქამდე არ იყო. რაღაც უცნაური ხდება. ვფიქრობ, უკან უნდა დავბრუნდეთ. ნუ ნერვიულობ, მათუ, ნამდვილი თავგადასავალი იქნება. ასეთი გამოქვაბული აქამდე არასოდეს მინახავს. არც ასეთი სუნი. მე არ მომწონს ამ ადგილის არც სუნი და არც შეხედულება. მოდი უკან დავრუნდეთ. ნუ ნერვიულობ, მათუ. ბავშვივით ნუ იქცევი. ბიჭებო, არ შეხვიდეთ გამოქვაბულში. ის ბოროტი დემონი აკასურას გაღებული პირია. დამელოდეთ, დამელოდეთ. კრიშნა, გადაგვარჩინე, კრიშნა. ააკასურა, შენ ჩემი მეგობრები შენ სასიკვდილო ხაბანქში შეიტყუე, არა? მადლობა პატარა შავმა, შენ დიდი დახმარება გაგვიწიე. კრიშნა, შენ ჩვენ გადაგვარჩინე, კრიშნა, შენ ჩვენი სიცოცხლე გადაარჩინე. შენი მუსიკა ისე მამსუბუქებს, კრიშნა. ფრენა მინდება, როგორც ჩიტს. ფრთები გჭირდება თუ ფრენას აპირებ, მათუ. შეწყვიტეთ, მეღიტინება. მოვიწამლე. ახლა ფარშავანგზე უფრო ლამაზი ხარ, მათუ. გაშალე ფრთები და გვაჩვენე როგორ გაფრინდები. მაღლა, მაღლა. არ მინდა რომ თავი გაგასულელებინოთ. არც ამ გემრიელი ბერფებისთვის. ო, კრიშნა, ამდენი რატომ დაგაგვიანდა? დღეს ჰამსი დედამისს ვერ მოვაშორე. დარწმუნებული ვარ, მან მთელი მისი რძე დალია. ეს მეტჯერ არ გააკეთო ჰამსი, თორე კრიშნას აჯობებ ამაში. ყურადღებით იყავი, ჩემო საყვარელო. მე შენ მთელი დღე გელოდები მზის ჩასვლამდე. კრიშნა, ო კრიშნა, მე შენთვის რაღაცა მაქვს. ჩემო პატარა ანგელოზო. ესენი ჩემს ჩანთაში არ ჩაგიდევს, არა დედა? არა, არა, ეს შენთვის არაა, მათუ. ის კრიშნასთვისაა, მისი საყვარელი რასგულები ვარდის სიროფში. და ისინი მხოლოდ მისთვის არის. წადი ეხლა, მე შენ უკვე მოგეცი სადილის კალათა. დიდი მადლობა. ო, კომალა, შენ მათუსაც უნდა მიცე ცოტა. ხო, მართალია, მოусმინე დედამისს. ო, ჩემო მშვენიერო, შენი საყვარელი სანდვიშები. იმედია მოგეწონება ისინი. ისეთი ნაზი და ფაქიზია, პირში ჩადნება. კრიშნა, ჩემო საყვარელო მოლურჯო ლოტოსო, ეს შენთვის. ეს ყველაფერი ერთი დღისთვის საკმარისია, კრიშნა. წადი ეხლა და გაუნაწილე შენი საჩუქრები შენს მეგობრებს. დიახ, დედი, შენ ისეთი კეთილი ხარ ჩემს მიმართ. მადლობა ყველაფრისთვის. იაშოდა, შენი კრიშნა ისეთი განსაკუთრებულია. შეხედე როგორ უკრავს ის სალამურზე და როგორ აცეკვებს ჩვენს ბიჭებს პეპლებივით. ის ყოველ დილით მხიბლავს მე და მთელი დღე არ შემიძლია მისი ლოტოსის თვალებისა და ღიმილის დავიწყება. ჯამბა მართალია. ო იაშოდა, ხანდახან ჩვენ ჩვენი შვილები გვავიწყდება, როცა ტკბილი ფიქრები გაგვიტაცებს კრიშნაზე. შენ ისეთი იღბლიანი ხარ იაშოდა. ვოცნებობ, რომ კრიშნა ჩემი შვილი ყოფილიყო. ჩვენც. ო უფალო, მე ყველაფერი გითხარით, რაც ვნახე. ეს პატარა ბიჭი კრიშნა უეჭველად ღმრთეების უზენაესი პიროვნება უნდა იყოს. მე პასუხისმგებელი ვარ მატერიალური ქმნილებების შექმნაზე და მე ვიცნობ ჩემს პატრონს, ღმრთეების უზენაეს პიროვნებას ვიშნუს. რა თქმა უნდა, ის არ თვლის საჭიროდ მიატოვოს თავის სამყოფელი ვაიკუნთაში და იცხოვროს უბრალო სოფლელ ხალხთან ვრინდავანში. მაპატიეთ ჩემო უფალო, მაგრამ არის ვინმე ქვეყანაზე, ვისაც შეუძლია შეეწინააღმდეგოს მატერიალური ბუნების ძლიერ კანონებს? ამ დილით მან ბოროტი დემონი ააკასურა მოკლა. მართალია? მე ვერავინ გამაცურებს თანო. ღმრთეების უზენაესი პიროვნების შესახებ არ არის ისეთი რამ, რომელიც მე არ ვიცი. როგორც პასუხისმგებელი მსახური, მე ვარ პირველი ინფორმირებული მისი ტრანსცენდენტული მოქმედებების შესახებ. თუმცა მე ვფიქრობ, ეს ძალიან ძლიერი მისტიკოსის საქციელია.. მიუხედავად ამისა, მე უნდა გავიგო ვინ არის ის, ვიდრე უდანაშაულო ხალხს გააცურებს. დიახ, ჩემო ბატონო. დროა მე თვითონ მოვაგვარო ეს. მე დავეშვები დედამიწაზე, ვრინდავანში, სადაც ის ცხოვრობს. შენ წამომყვები მე ბჰანუ. დიახ, ჩემო უფალო. ჩემო ძვირფასო პატარა მეგობრებო, მე ისეთი ბედნიერი ვარ თქვენი ნახვით, როგორც თქვენ ხართ ჩემით. ვრინდავანზე უკეთესი ადგილი არ არსებობს. მეც მიყვარს ეს ტყე, კრიშნა, მაგრამ შეიძლება მოგვშუდეს ამ ტყეში? ასეთია დასასრული მაიმუნის, ხილის და ცხვირი ბიჭის. ასე რომ ეს არის ადგილი, სადაც მოლურჯო ბიჭი იმალება, ასრულებს რამის გართობებს და ხუმრობებს. და მაშინ სად იმალება მთელი ეს მისტიური ძალა? რა ტიპის მაგია უნდა შეასრულოს ამ პატარა ბრწყემსმა ბიჭმა? ის, რასაც ის აკეთებს. ეს არის პიტონი, რომელიც კრიშნამ მოკლა ამ დილით. როგორ შეეძლო მას? ფანუმ, ო, ფანუმ. რატომ ხარ ასეთი გაფიქრებული? მე იდეა მაქვს. დიახ, ჩემო უფალო. მაგრამ მე ვშიშობ, რომ ჩვენ ძალიან ჭკვიან ოსტატთან გვაქვს საქმე. დაგავიწყდა, რომ ღმერთმა პასუხისმგებლობა სამყაროს ყველაზე დიდ საქმეში მე მომცა? ნუთუ ბრაჰმას არ შეუძლია გამოიცნოს ამ პატარა მისტიკოსის ხრიკები. ახლოს მოდი. აი ასე, ამსი, ბევრი წამი, რომ ერთ დღესაც დიდი ძროხა გაიზარდო. მერაბი კბილიძე, ძერომიძე, კრიშნას და ბალარამას. ჰეი, დაიცადე! ჰამსი! გაი! სად ხართ? კრიშნა, დღეს საუკეთესო სამუსები გვაქვს. შენც გეყოფა. კრიშნა, შეხედე ამ თეთრ რასგულებს, დედაჩემმა რო გამოაგზავნა. ხო, აიღე. დედაჩემმა გამოაგზავნა მშვენიერი პატარა კოჯოები. მან დამაბარა, რომ თქვენც გაგინაწილოთ. ო კრიშნა, მე შენი საყვარელი როსალდიში მაქვს. შეიძლება გეთაყვა. და ახლა ჩემო საყვარელო მეგობრებო, ნახეთ მე რა მაქვს. ყველაზე ტკბილი, ყველაზე სურნელოვანი მანგოს შიქარდი. და დედაჩემმა საკმარისად ჩაალაგა, რომ ყველას გვეყოს. კრიშნა, კრიშნა, ხბოებს ვერ პოულობ. ყველგან ვეძებე ისინი. მოდი სუბალა, დაჯექი. შენ არც კი გისადილია. ამას მე მივხედავ, სუბალა. ისინი ტყეში უნდა დახეტიალობდნენ. უბრალოდ დაჯექი და ჭამე. თქვენ ყველანი აქ დარჩით. მე წავალ და ხბოებს ვიპოვი. შეხედეთ, წვიმს. წვერი? კრიშნა ჯერ არ დაბრუნებულა. ხბოებს ვერსად ვპოულობ. ფიქრობ მე დახმარება დამჭირ. Madhu, Sridham, Charu, Subala. სად ხართ თქვენ ყველანი? ეს ის უსტე ვინ ჩაიდინა. აა, ესე იგი ეს შენ ხარ, ბრაჰმა, რომელსაც სურს, რომ ჩემს გართობებში მიიღოს მონაწილეობა. მე დედამიწას იმის გამო მოვევლინე, რომ შენ მომიპატიჟე და ახლა შენც კი გაოძებული ხარ. იპოვეთ ჩემი შვილი ჯერ? კრიშნა და ბიჭები არ დაბრუნებულან. ისინი რამდენიმე საათის წინ უნდა დაბრუნებულიყვნენ. უკვე გვიანია და ეს დედები ნერვიულობენ თავიანთი შვილების გამო. ბრაჰმას ამ ხრიკებით დედებს გულს ვერ გაუტეხავ. ვრინდავანის ამ ძვირფას დედებს ისე ძალიან ვუყვარვარ. დიდი ხანია მათ მე ისე ვუყვარვარ, როგორც თავისი შვილები. და ამ ძროხებს მე უფრო მეტად ვუყვარვარ, ვიდრე თავისი ხბოები. მე მათ ყველას ის შანსი უნდა მივცე, რასაც ელოდებიან. მე მათ აუსრულებ წმინდა სურვილს. კიდევ ერთია საჭირო. იჩქარე, ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენს ოჯახებში. ისინი უკვე აღელვებული არიან და გველოდებიან ჩვენ. შეხედეთ, აი ის! ისეთი ნათელი და მშვენიერი. ჩემი შვილიც ისეთივე ნათელი და მშვენიერია, როგორც კრიშნა. ჩემი საყვარელი სუბალაც ასეა. ო, იაშოდა, შეხედე რა ნათელია დგას ყველა ბიჭს. ისინი ამ საღამოს ძალიან განსაკუთრებულად გამოიყურებიან. თითქოს თავად კრიშნა იყვნენ. მართალია, აქ რაღაც მისტიური ძალაა. ასე რომ, როდესაც კრიშნა ასახიერებდა თავის დაკარგულ მეგობრებს, დღეები და სეზონები ბედნიერად გადიოდა. და ეს ყველაფერი ხდებოდა მაშინ, როდესაც ბრაჰმას წყემსი ბიჭები და ხბოები სიზმრების ქვეყანაში ჰყავდა დამალული. კრიშნა ვრინდავანის მშობლებს ბედნიერებით ავსებდა. და ძროხები რძით კვებავდნენ თავიანთ საყვარელ ხბოებს. სოფლის მაცხოვრებლები ვერ ხვდებოდნენ თავიანთი მუდმივი ნეტარების მიზეზს. სიმართლე კი ის იყო, რომ კრიშნა იყო ყოველ სახლში და ყოველ ბეღელში. კრიშნა ყველგან იყო. იაშოდა, გასაოცარი ბედნიერების შეგრძნებაა ვრინდავანში ამ ბოლო დროს. მართალი ხარ, ჩემო ბატონო, არავინ მინახავს, რომ რამეზე ჩიოდეს. დედები და მამები ისეთი ბედნიერები არიან თავიანთ შვილებთან. ასეა ძროხებიც. პატრონებს ძალიან უჭირთ მათი ხმოებთან განშორება. მათმა სიყვარულმა ხმოების მიმართ ყველაფერი გადაფარა. როგორ მიხარია დედების თვალებს, მათი შვილების დიდი სიყვარულით გაბრწყინებულს რომ ხედავ. ზუსტად ისეც, მე რომ მიბრწყინავს კრიშნას სიყვარულის გამო. მაინტერესებს, რა მისტიური ძალითა ვარ კრიშნასთან დაკავშირებული. ახლა ვხედავ, რომ ყველაფერი ეს მათაც ემართებათ. ხო, ეს არის მისტიური ლოცვა. სწორედ მისტიური ლოცვის მფარველობის ქვეშაა ვრინდავანი. მისტიური ლოცვა. ო, კრიშნა, ვიცი ეს შენ ხარ. ო ღმერთო, როგორ ჩავერთე ამაში და როგორ გამოვასწორო ის? უკვე ერთი წელი გავიდა დედამიწაზე. მოდი წავალ ვრინდავანში და ვნახავ, რა მოიმოქმედა კრიშნამ დაკარგულ ხმოებთან და ბიჭებთან დაკავშირებით. ეს როგორ შეიძლება მოხდეს? წყენს ბიჭებს და ხმოებს ღრუბლებში სძინავთ. ხმოები გადამალულნი არიან ოცნების ქვეყანაში. ეს როგორ შეიძლება მოხდეს? ყველაფერს ამას კრიშნა უძღვება? ეს რა არის? და ჩემი უფალი ვიშნუ აქ როგორ არის? მე ვარ ბრაჰმა. ეს ბრაჰმები ვინ არიან? რა ხდება? ო უფალო, რა ხდება? ო ჩემო უფალო, ჩემო უფალო, ჩემო უფალო, ეს რა გავაკეთე? ეს რა გავაკეთე? მაპატიე ჩემო ძვირფასო უფალო. ჩემო ძვირფასო ბრაჰმა, მე აქ მოვედი, რათა შენი ვედრებისთვის მეპასუხა, როგორც დაგვირდი. ისეთი ძლიერი პიროვნებაც კი, როგორიც შენ ხარ, შეიძლება მოექცეს ილუზიაში და დაავიწყდეს აბსოლუტური ჭეშმარიტება. ვიცი, ჩემი ერთგული ხარ და არ გშურს ჩემი. ეს ყველაფერი იმისთვის მოვატყვე, რომ სრული სიმართლე მესწავლებინა შენთვის. შეხედე, მე უამრავი ბრაჰმა მყავს სხვადასხვა სამყაროებში. ასე რომ შენ შეძლებ სიმართლის სრულყოფილად გაგებას შენ შესახებ. ათასობით სამყაროა. შენ მხოლოდ ერთი სამყაროს შექმნა გევალება. უფრო დიდი სამყაროებიც არის, ვიდრე შენი და ბრაჰმები შენზე ბევრად უფრო ძლევამოსილები არიან, ვიდრე ეს შენ წარმოგიდგენია. ჩემო უფალო, მე უმნიშვნელო ბრწყინავი ჭიანყელა ვარ შენს წინაშე, ვისი ბრწყინვალებაც ბევრად მეტია ვიდრე ათასობით მზისა. მაგრამ ეს როგორ ხდება, რომ ვრინდავანის შენი უბრალო მეგობრები არ არიან გაოცებული შენი ამხელა სიდიადით? ისინი გაღმერთებენ შენ როგორც უბრალო საყვარელ ბიჭს. სიყვარული მარადიული და წმინდაა, ბრაჰმა. რაც არ უნდა გავაკეთო, რამდენად დიდი ან პატარა რამ, მათ უბრალოდ ვუყვარვარ მე. უბრალოდ მხოლოდ ვედური ცოდნის შესწავლით ან მედიტაციით მე ვერავინ შემიცნობს. ჩემი შეცნობა მხოლოდ სიყვარულით და ერთგულებით არის შესაძლებელი. ო კრიშნა, წყარო ყოველი ვიშნუსი. გთხოვ, მაპატიე ჩემი უხეში შეურაცხყოფა. თქვენ ოსტატურად გამოავლინეთ თქვენი თავი ჩემს წინაშე და მე მარადიულად მადლობელი ვარ თქვენი. დამლოცე, რომ მარად მახსოვდე და განგადიდო ამ მშვენიერი ბიჭის სახით. ფლეიტით ხელში ბიჭებთან და ხმოებთან ერთად და რომ მახსოვდეს რა დიდი სულელი ვარ მე. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რამდენი ხანია რაც გძინავთ? სახლში დაბრუნების დროა. კრიშნა, უცნაური რამ დამესიზმრა. მეც. ასე ხდება, როცა მაძღარი დაიძინებ და მთელ ნაშოოთხებს გძინავს. თითქოს მთელი ერთი წელი გვეძინა. დიახ, ზოგჯერ დროის აღქმა ძალიან რთულია. ო კრიშნა, რა მოხდა? ვინ დაარღვია მაგიური შელოცვა? საყვარელო დედა, რაზე საუბრობ? შელოცვები? მე უბრალოდ შენი პატარა ბიჭი ვარ, მისტიკოსი კი არა. კამსა, მათურას ამპარტავანი და სასტიკი მეფე, შიშით იყო მოცული, რომ სიცოცხლეს დაასრულებდა მისი სიკვდილის ანგელოზის პატარა კრიშნას ხელში, რომელიც ვრინდავანის ლეგენდარული მებრძოლი იყო. მთელს დედამიწაზე უნდა ვეძებო და გიპოვო. ის ერთი მეორეს მიყოლებით აგზავნიდა სასტიკ დემონებს კრიშნას მოსაკლავად. ეს სწორი გზა არ უნდა იყოს. ეს სწორი გზაა. შენ შედი გამოქვაბულში. მაგრამ აქ ცეცხლის დემონი ბინადრობს. ის ნამდვილად გადამყლაპავს მე. შედი გამოქვაბულში, თორემ შეგაგდებ იქ. ის თავხედი ადამიანი, რომელმაც ძილი დამიფრთხო, სამუდამოდ დაიძინებს. ამჯერადაც მოგატყუე, სულელო ცეცხლის დემონო. ჯოჯოხეთში დაიწვები ამის გამო. და მე ჩემ თავსაც დავიწვავ. მას მერე რაც ჩაგაქრობ, ვერავის დაწვას შეძლებ. ამჯერად წააგე, დემონო. რა თქმა უნდა, წავაგებ რალამპასურა, მაგრამ შემდგომში მე მოგიგებ შენ. ამ დამწვარ ქვეყანაში რა მოგიყვანა ჩემო ძველო მეგობარო პრალამბასურა? კამსას ბრძანებამ, შენ უნდა მოუკლათ მისი სიკვდილის ანგელოზი, ვიდრე ის გაანადგურებს მას. გაგონილი მაქვს ბიჭის მისტიური ძალის შესახებ. თუ ერთად ვიმუშავებთ, რომელიმე ვიპოვით მას და მოვკლავთ. ჩვენ არ ვართ დარწმუნებული იმაში, თუ რომელი მათგანია ეს ბავშვი, ამიტომ ყველა უნდა მოვკლათ. ეს ადვილი საქმეა. ტყეები ქაღალდის ყუთებს გონან ცხელ ზაფხულში. მე მათ ყველას გადავწვავ და ბავშვებს მათი სიკვდილის ფონზე ვათამაშებ. და ჩვენი ანგელოზი სულ მალე ფერფლად გადაიქცევა. წარმოადგინეთ თქვენი ჩირაღდნები. მუჯავნისკენ. შენი მუსიკა ისეთი ტკბილი და მელოდიურია, კრიშნა. ხეებიც კი ბედნიერი ჩანს. შესაძლოა, მაგრამ ისეთი ბედნიერები ვერ იქნებიან, როგორიც მე ვარ ეხლა, მათი დანახვით. ვიცი, რაზეც ფიქრობ, ჩემო ძმაო. ახლა იმაზე ვფიქრობ, რაზეც ყოველთვის, ბალარამ. როგორ ამოვივსო მუცელი დალოცული გოპების რძით. და ამჯერად მზად ვარ ამისთვის. მათუ, სუბალა, დღეს სამეფო მოვალეობები გვაქვს შესასრულებელი. სამეფო მოვალეობები? ასე არ უნდა გეჭიროს, რომ არ ჩამოგივარდეს, ვიშაკა. ნახე რა კარგად უჭირავს რადხას ქოთანი. ო, რათა დედოფალია ვრინდავანის. ის ყველაფერს სწორად აკეთებს. ჯობია დავეწიოთ მათ, ვიდრე შეჩერდით. რა კონტრაბანდა მიგაქვთ ამ ძვირფასი ქოთნებით? იგივე რამ მიგვაქვს, რაც გუშინ მიგქონდა თქვენ რომ გაგვაჩერეთ. რაც გუშინ წინ და იმის წინ. მე ვიცოდი, რომ თქვენ კონტრაბანდით გადაგქონდათ ოქროს ძვირფასეულობა. ეს ძვირფასეულობა არაა, ეს კარაქია. ა, კარაქი. თქვენ უნდა გადაუხადოთ გადასახადი ჩემს მუცელს. მე ვგულისხმობ ჩემს მეფეს. ასჯერ გითხარით, რომ ჩვენ არანაირ გადასახადს არ გადავიხდით. ვგრძნობთ თქვენს ჩაცმულობაში. ვიცით სინამდვილეში ვინც ხართ. მაშინ გეცოდინებათ მე ვინ ვარ. მეფის ყველაზე საშიში გადასახადების ამკრები. თუ მე ჩემს წილს არ მივიღებ, მე ვგულისხმობ, თუ მეფის წილს არ მივიღებ, მე შეიძლება ძალიან საშიში ვიყო. ბატონო გადასახადების ამკრებო, შეგიძლიათ უთხრათ თქვენს მეფეს, რომ ჩვენ გადასახადებს მხოლოდ ჩვენს დედოფალს ვუხდით. დედოფალო რათა. მაგრამ ის არ არის დედოფალი. ხედეთ როგორ აძვია. ზუსტად ისევე როგორც მე რძევ ეს. რა თქმა უნდა, მას თავზე რძის ქოთანი ადევს გვირგვინის ნაცვლად. შენ კი მაიმუნი გყავს თავზე. ის მაიმუნების მეფეა. რა ხდება? გადასახადებისთვის მოგვიანებით დავბრუნდებით. მეფეს ჩვენი სასწრაფო ყურადღება ესაჭიროება. ისევ ცდილობდა ის თქვენგან გადასახადების აკრეფას. ეს ბიჭი თავის ხრიკებს არასოდეს მოეშვება და ვინმე თუ იჯერებს, რომ ის გადასახადების ამკრეფია. ყველა მიცის, რომ ის საყვარელი პატარა კრიშნაა. ის ტყუილებს არასოდეს შეწყვეტს თუ მას გავანებივრებთ ყოველ ჯერზე, როცა რძეს იპარავს. მას ჩვენ კარგი გაკვეთილი უნდა ვასწავლოთ. მაგრამ იმედია ძალიან მკაცრი არა. ნუ ნერვიულობთ, კრიშნას ისეთ რამეს გაუკეთებთ, ის აღარასოდეს შეგაწუხებთ გადასახადების აკრეფით. აბა, სად არის ჩემი გადასახადების წილი, ძმაო? არაფერია გასანაწილებელი. ჩვენ შიმშილით ვკვდებით ამ გოგონების გადასახადების აკრეფის დევნაში. მაგრამ სულ მცირე ჩვენ მუსიკის უკმარისობა არ გვაქვს. დაგვიკარი რამე, კრიშნა. შენი მუსიკა ყურისთვის ისეთი სასიამოვნოა, როგორც კარაქი ჩემი მუცლისთვის. ჰო, თითქმის ისეთი სასიამოვნო. კრიშნას მშვენიერი მუსიკა ჩვენ უფრო მეტ კმაყოფილებას გვანიჭებს, ვიდრე უბრალო საჭმელი. წამოდით, გამოვიყენოთ ჩვენი ახლად აღმოჩენილი ძალა და ვითამაშოთ, ვინ უფრო ძლევს თოკის გადაწევაში. ჩაეჭიდე, კრიშნა. დამარცხებულები გამარჯვებულებს ბეჭეებით მდინარემდე მიიყვანებენ და უკან გამოაბრუნებენ. ეხლა ცურვა მოგიწევს. მოიცადეთ. ეს ბავშვებია. აღმართე ცეცხლი, ცეცხლის დემონო. შენი დავალების შესრულების მისია ხელთა გაქვს. აი იქ არის სიკვდილის ანგელოზი. რა გულის ამრევია. მე ვისიამოვნებ ჩემს ალებში გახვეულს მისი ხორცის ჭამით. არა, თუ მათ ახლა მივუახლოვდები, ისინი გაიქცევიან. მე შევიტყუებ მათ შუაგულ ტყეში და შენ მერე კამსას ბრძანება შეასრულე და ხეებს ერთი მეორეს მიყოლებით ცეცხლით წაუკიდე. ისინი ცოცხალი ვერ გადაურჩებიან. ცეცხლის წაკიდება ბრწყინვალეა ბალამასურა. ტყისკენ ვიჩქაროთ! კარგად გავერთობოდი მათთან თამაშით. მეტად თამაში არ შემიძლია ბალარამ. რაღაც სასწრაფო რამეა მოსაგვარებელი. რა საქმეა ძმაო? გადასახადებია ასაკრეფი. ამ თამაშს რას უშვები? შენს გარეშე ძალები უთანასწოროა. შენ, მოდი აქ. ო, შენ, იჩქარე. რა გქვია? პრალამ პრაგუში. კარგი პრაგუშ, კარგია რომ შემოგვიერთდი. ჩემს მეგობრებს შენი დახმარება სჭირდებათ. მალე დავბრუნდე ბრძით და კარაქით გამარჯვებულებისთვის. მე ეს ბავშვები ჯერ ტყეში უნდა წავიყვანო. შემდეგ სიკვდილის ანგელოზი გამოჰყვებათ მათ. გოგონები ამჯერად მარტო არიან. იმედი მაქვს მშიერი ხარ, დადი, იმიტომ რომ დღეს მათ ძალიან მძიმე გადასახადი უნდა გადამიხადონ. ეს ნამდვილად საკმარისია. ნუ დგახართ ასე უბრალოდ, გადაწვით ყველაფერი. საკმარისი გადასახადი. ეხლა ასე იოლად თავს ვერ დაიხსნით. ან გადასახადს გადაეხდით, ან მეფის პირადი მცველის რისხვა დაგატყდებათ თავს. გაოძახე მას, ჩვენ გადავეხდით გადასახადებს. მცველო. ძალიან ჭკვიანური არჩევანია, რა თქმა უნდა. გადმომაწოდეთ. ვრინდავანის მეფე ნასიამოვნები დარჩება. ძალიან ნასიამოვნები. აა, დაგიჭირეთ. აი, ჩვენო ძვირფასო გადასახადების ამკრეფო. ამჯერად განაწილება მოგიწევს. ხო, ჩვენ უნდა მივიღოთ ჩვენი წილი. და ვეტყვით დედა იაშოდას, რომ რძის და კარაქის გამოძალვას აპირებდი საბრალო გოგონებისგან. ის გაოცდება, როცა გაიგებს, რომ მისმა საყვარელმა კრიშნამ თავი ანება ხბოების მწყემსვას და ახლა მეფის პერსონალური გადასახადების ამკრეფია. არა, გეთაყვა, არ ოთხრათ. ის ძალიან გაბრაზდება. ასეც უნდა იყოს. თხოვთ, გამიშვით. პირობას გაძლევთ, აღარ გამოვეწყობი გადასახადების ამკრეფივით. არა, არა. იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ გასწავლოთ, როგორ უნდა გამოეწყო სწორად, როცა რძე და კარაქი მიგაქვს. არა, ჩანდრიკა? დიახ, რა თქმა უნდა. ამოდი და მდინარისკენ წაგვიყვანე. ნუ დგახარ დამარცხებულივით, დაიხარე და წამიყვანე მდინარისკენ. მე ქედს არავის ვუხრი, გარდა დიდებული ბალარამისა. მე შენ უნდა წაგიყვანო, მაგრამ მდინარისკენ არა. შენ სპილოსავით ნელი ხარ, სწრაფად, სწრაფად. ეხლა ნამდვილი მერძევესავით გამოიყურება. ნეტა იაშოდა ხედავდეს ეხლა ამას. ო, არა, გთხოვთ. მაგრამ შენ ისე მშვენივრად გამოიყურები. იაშოდა ბედნიერია ასეთი ანგელოზივით გოგონა რომ ყავს. იქნება ჩემმა შვილმა სუბალამ მოგიყვანოს ცოლად და შენ ჩემი გოგონაც იქნები. გამიშვით, გთხოვთ. პირობას გაძლევთ, აღარასოდეს გამოვერწყვები, როგორც გადასახადების ამკრეფი. რა თქმა უნდა, არ გამოერწყობი, მაგრამ ამისთვის გადახდა მოგიწევს. ახლა კმაყოფილი ხართ? ჩემი საქციელი სირცხვილით რომ გადავიხადე? გამიშვით რა, გთხოვთ. მანამდე არ გაგიშვებთ, ვიდრე არ იცეკვებ ჩვენთვის. მიდი დათი, დაუკარი. იცეკვე კრიშნა, იცეკვე. მიდი კრიშნა, იცეკვე. შეჩერდი, შეჩერდი, შეჩერდი. ვფიქრობ, გზა აგებნა. არა, ბალარამ, ზუსტად ვიცი სად ვარ. ბრაგუშ, რას აკეთებ? ესე იგი, ჩემს მოსაკლავად მოხვედი, არა? და შენი მეგობრების მოსაკლავადაც. ცეცხლის დემონი მათ სულ მალე შეწვავს. ასეა? ახლა დავინახავთ, ვინ წავა სიკვდილის სამეფოში. რა თქმა უნდა, დავინახავთ. მოიცადეთ! მოусმინეთ! ძროხები საფრთხეშია. კრიშნაო, დაგვეხმარე. რატომ ჩერდები? აჰაჰა, ჯერ შენი გადასახადი არ გადაგიხდია. კრიშნაო, დაგვეხმარე. არ გესმით ეს? შეხედე. ჩემო ძვირფასო დედებო, თქვენი შვილები ტყეში არიან. ისინი დასახმარებლად მეძახიან. უნდა წავიდე. მე ძებ? ისეთივე ნელი ხარ, როგორიც უშნო, მაგრამ მე ამას გამოვასწორებ. ასე ბევრად უკეთესია. სად არიან ძროხები? ისინი ტყეში დახეტიალობენ. მწვანე ბალახს ეძებენ. ჩვენ ვეღარასოდეს ვითამაშებთ გადასახადების აკრეფებანას. ისინი ცეცხლის ალყაში არიან. მათ ეშინიათ აქ მოსვლის. ისინი ჩემს დაძახებაზე მოვლიან. ახლა უსაფრთხოდ ხარ. This should trip up his plans. The fire! It's all around us! I'm so hot! ცეცხლი ჩვენს ირგვლივაა. რა სიცხეა? არ მოიხადო, შენი საზიზღარი სახე შეაშინებს ტყის ცხოველებს. ეს უკანასკნელადაა, რაც ძლევამოსილ პრალამბასურას ეხუმრები. მე ასე არ ვფიქრობ. ისე გაგჭყლიტავ, როგორც პატარა მწერს. პრალამბასურა შენ ძმას კლავს სწორედ ეხლა. ეხლა მე თქვენ ცეცხლის ალვით გადაგკლაპავთ და ჩემს პატრონს სიკვდილის ამ შემთხვევას ავარიდებ. ო კრიშნა, გთხოვ გადაგვარჩინე. ნუ გეშინიათ, არანაირი ზიანი არ მოგადგებათ, ვიდრე თქვენთან ვარ. ეხლა ყველა მათგანი მიბრუნდით და დაწექით ბალახზე. დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ, რომ ზაფხულის გრილი ნიავი გიბერავთ. რაშია საქმე? არ გსურს, რომ შენმა მეგობრებმა დაინახონ, რომ მათი დიდებული გმირი მეგობარი ცეცხლად იწვება? ო, მე ამაზე არ ვდარდობ. არ მინდა, რომ მათ დაინახონ ის საშინელი ბედისწერა, რომელიც შენთვის მაქვს შემონახული. ასე რომ შენ მოკვდები და კამსას ეს ესიამოვნება. მაგრამ ცდები. კამსა იმედგაცრუებული დარჩება, როცა აღმოაჩენს, რომ ვინც მოკვდა, ეს სწორედ შენ ხარ. ეხლა დრო ამოიწურა. ცეცხლი, ის ჩამქრალია. კრიშნამ ჩვენ გადაგვარჩინა და ძროხებიც ასევე. მაგრამ ბალარამა სად არის? ცეცხლის დემონმა თქვა, რომ სხვა დემონი მას კლავდა. ამ ძველი ქარის ჩანთით თავს ნუ გაისულელებთ. Don't be fooled by that old windbag. Everything he said was just a bunch of hot air. შეწყვიტეთ ეს საშინელი ხმაური, ის თავს იმტკენს მე. კიდევ დამისხი ნექტარი. წუხ ვარ ჩემო უფალო, მაგრამ პრალამბასურა is dead. მკვდარია? Yes, my lord. We cannot არ be ვართ sure, დარწმუნებული, but we მაგრამ think he may ჩვენ have been ვფიქრობთ, killed by რომ ის თქვენი სიკვდილის your ანგელოზმა angel of მოკლა. death. აა, წინასწარმეტყველება მართალია. ის შემდგომში მე მომკლავს, თუ პირველად მე არ მოვკალი ის. ვიღაც უნდა იყოს, ვინც გაანადგურებს ამ ბავშვს, ვიდრე ის გამანადგურებს მე. თუ მე შემიძლია რომ რჩევა მოგცეთ, ჩემო ბატონო, არისტასურა ხარი არის ძლევამოსილი დემონი. არასოდეს დამავიწყდება. მან რქებით როგორ ამოთხარა მთები და ცაში ააგდო. დიახ, ის მკვლელი ხარი იყო. თუ ვინმეს შეუძლია ჩემი სიკვდილის ანგელოზის მოკლა, ეს არისტასურაა. უბრძანე მას მოვიდეს აქ სასწრაფოდ. იჩქარე! ვრინდავანი. ესე იგი, აქ ცხოვრობს კამსას სიკვდილის ანგელოზი. მაგრამ დიდი ხნის სიცოცხლე არ უწერია. ეს გირლანდები ამ წლის სურია პუჯას ყველაზე მშვენიერს გახდის. და მე ყველაზე მშვენიერი გოპი ვიქნები მზის ფესტივალზე. ოცნებას მოეშვი, ვიშაკა. თორემ ამას ფესტივალამდე ვერ დავასრულებთ. რათა? რას აკეთებ? ყვავილებს ვკრებთ სურია პუჯასთვის. ყვავილებს კრებთ ჩემი ნებართვის გარეშე. აი რას აკეთებთ? ჩვენ შენი ნებართვა არ გვჭირდება. დაინახე? ეს ქურდი ჩემს ყვავილებს ანადგურებს. ვინ დაგნიშნა ტყის მეფედ? შენ ერთი ყვავილიც არ დაგირგავს და არ მოგირწყვავს. შენ შენი ძროხებითა და ცოლი მეგობრებით ანადგურებ კუსუმავანას. და ვინ ხარ შენ, ცილს რომ წამებ ისეთ ღვთისმოსავ და სამართლიან ადამიანს, როგორიც მე ვარ? აა, ამ სამართლიანმა და ღვთისმოსავმა კრიშნამ მოკლა ქალი, როცა ახალდაბადებული იყო. ის დიდი კუდიანი იყო, რომელიც კრიშნას მოსაკლავად მივიდა. არა მარტო ეს, ის ატყუებდა დედას და კარაკს იპარავდა მეზობელი გოგონებისგან. დიახ, და ეს გემრიელიც იყო. და როცა წამოიზარდა, ის ისევ შორს წავიდა, რომ ტანსაცმელი მოპარა გოპი გოგონებს. ეს არის კრიშნას ფართოდ გავრცელებული ღვთისმოსავი წმინდა მოქმედებები. ასე შენ ამბობ, მაგრამ მე ყოველი სიტყვით შენ თავს უსიამოვნებაში აბავ. ის კარაქის ქურდია, ის კარაქის ქურდია, ის კარაქის ქურდია. მე ვხედავ, რომ ჩემს წმინდა სამართალს აქ არ აფასებენ. წამოდით, უკეთესი საძოვარი ვიპოვოთ. დედა! ასეთი შეშინებული ბავშვი არ უნდა იყოს ის მე, ვისაც ვეძებ. ო, კომალა, სად არის ჩემი პატარა ანგელოზი? ყოველ დღე ჩემს გულის ცემას ვითვლი მის დაბრუნებამდე. ვიცი რას გრძნობ იაშოდა. მეც მოუთმენლად ველი მის დაბრუნებას, რომ გავიგონო თუ რა სასწაული ჩაიდინა კრიშნამ იმ დღეს. სასწაული საქმეები? ბოლოს და ბოლოს. უნდა წამოვწვევ და დაველოდო მას, რომელსაც ჰქვია კრიშნა. ლალიტა, ვიშაკა, მე ყველაზე მშვენიერი ყვავილები ვიპოვე. ნეტა შევძლო და მივჯდე მათ. რა ზანზალაკია? ალბათ უბრალოდ ძროხის ზარია. განაგრძე ძილი. ეს ძროხის ზარი არ არის. ეს რა არის? რის გაკეთებას აპირებ? შეურაცხყოფისთვის სამაგიეროს გადახდას, რათასთვის. უფრო მეტი ყვავილები გვჭირდება, რათა. ასე ნუ იჩქარებ, მე მივჯდები მათ. ეს ახლა ბევრად უფრო დაბლაა. ალბათ ღმერთები მიყურებენ. ლალიტა, ვიშაკა, დამეხმარეთ. აჰა, ყვავილების ქურდები დაბრუნდნენ. ჩვენ ამ ხეებს დღე და ღამე უნდა ვუდარაჯოთ, ბიჭებო. წავიდეთ, რათა. ჩვენ შენ დაგიჭერთ. არც ერთი მათგანი არ არის ის. მაგრამ თუ კამსას სიკვდილის ანგელოზი ისეთი სასწაულმოქმედია, როგორათაც ამბობენ, ის მალე დაბრუნდება, თუ მის სოფელს შევაშინებ. კრიშნა! The other boys have already. სხვა ბიჭებს უკვე წაყვანილი ყავთ ძროხები სახლში, კრიშნა. დედა იაშოდა ინერვიულებს თუ მალე არ დაბრუნდები. მე მთელი დღე ვუდარაჯებ ჩემს ყვავილებს. რატომ ხარ ასეთი ჭიუტი, კრიშნა? ჩვენ ეს გირლანდები სურია პუჯასთვის გვჭირდება. ეს ჩემი პრობლემა არ არის. ეს ყვავილები უფალი ვიშნუსთვის არის. რა იყო ეს? მას ხმა ჰქონდა დემონის. დიახ, კრიშნა, მოდი და გადაარჩინე შენი ძვირფასი ვრინდავანი. არ წახვიდე კრიშნა, იქ მაღლია დაგებული. შესაძლოა, მაგრამ მე არ შემიძლია იგნორირება გავუკეთო ვრინდავანის ხალხის ტირილს. ეს შეშლილი მხეცი ნამდვილად დემონია. მგონი შეურაცხყოფა მიაყენა მას. შეიწყალე ის. კრიშნა! შეხედე სუბალა, ის უბრალოდ წუწუნად ძროხაა. ის ისევე მოწველა, როგორც სხვებს ვწველი. You won't laugh for long. დიდი ხნით ვერ გაიცივე. შენ უმაღლესი დემონი არ ხარ. შენ ყველაზე მდაბიო ხარ ქმნილებებთა შორის. რატომ აშინებ ვრინდავანის კარგ ხალხს? თუ ჩემს გამოსაწვევად მოხვედი, მებრძოლე როგორც დემონმა და არა როგორც ჭიაყელმა. კრიშნა, გაიქეცი. კრიშნა, ფრთხილად. კრიშნა, ვრინდავანის გადამრჩენი. მიეცი ტკბილელობა, ჩემო საყვარელო. გმადლობ. გემრიელია. საკმარისია. კარგი, მხოლოდ ერთი. თქვენც უნდა მიირთვათ. იმდენი ტკბილელობა ვჭამე, დემონების მუცელსაც კი ამოავსებდა. ცოტა ხნით წამოწოლა მჭირდება. და მე უფრო მეტი ლადუები მჭირდება. ხო, პატარა ძმაო, დღეს ნამდვილად შეხმატე დიდებული სასწაულის ფურცელი. შენ იგულის ღმერთს ცოდვების ფურცელი? არა? ახლა ღვთისმოსავმა და სამართლიანმა კრიშნამ ასევე ხარი მოკლა. ის არ იყო ხარი, ის იყო დემონი. ლამაზ რძენი ხარი. ო კრიშნაო, შეიძლება მართალი ხარ, მაგრამ ის ხარი იყო, მამრი ძროხა. შენ შენი ცოდვა არ უნდა გაამართლო. ძალიან კარგი, იამუნაში განვიბანები ხვალ. ეს არ არის საკმარისი. ლალიტა მართალია. ასეთი დიდი ცოდვის გამოსასყიდად შენ მთელი მსოფლიოს ყოველ მდინარეში უნდა განიბანო. მე დიდებული იდეა მაქვს. რატო ვიხეტიალო მთელ მსოფლიოში, როცა შემიძლია, რომ ყველა წმინდა მდინარე აქ მოვიტანო და აქ განვიბანო? ო კრიშნა, შეწყვიტე ოცნება. მე ვოცნებობ? უბრალოდ უყურე. მე განგა ვარ, მთების მეფის, ჰიმავანის ქალიშვილი. მე ქავირი ვარ. მდინარის ფორმა თავად ბრაჰმამ მიბოძა. მე გოდავარი ვარ. ჩემი წყალი ისეთივე ტკბილია, როგორც შენ, ძვირფასო კრიშნა. მე სარასვატი ვარ და ყოველთვის დაკავშირებული ვარ ვედებთან, წმინდანებთან და უფალ ვიშნუსთან. მე ნარმადა ვარ. მე უფალი შივას სხეულიდან მოვმდინარეობ. და მე შენი საყვარელი იამუნა ვარ. მზის ღმერთი სურიას ქალიშვილი. მე უბრალოდ თქვენი შეხებით განვიწმინდები. გთხოვ, შემოდი ჩემს წყლებში. დიდი სიამოვნებით. ამ გუბეს შამაკუნდა ეწოდება. ეს წმინდა წლები როგორი გამაგრილებელია. ახლა მე უკვე განვიწმინდე შამაკუნდაში განბანვით. მაგრამ თქვენ სამი დაბინძურდით დემონის არიშტასურას მხარეს დაჭერით. ჩამოდით, ჩამოირეცხეთ თქვენი ცოდვები ჩემს გუბეში. არა, წყალი შენს გუბეში შენი ცოდვითაა გამლაშებული. ჩვენ ჩვენ საკუთარ გუბეს გავაკეთებთ. დიახ, ზუსტად აქ, სადაც არიშტასურამ თავის ჩლიქი ჩამარხა. ეს მშვენიერი კრატერია, რათა, მაგრამ სად არის შენი წმინდა წყალი? ის მოვა. თუ თქვენ წვიმას ელოდებით, წუხვარ, უნდა შეგატყობინოთ, რომ ერთი ღრუბელიც არ არის ცაზე. დარწმუნებული ხარ, რომ არ გინდა მიღება ჩემი დაბინძურებული წყლის? არა გმადლობ. ჩვენ წმინდა წყალს მოვიტანთ მანსი განგადან. როგორ ფიქრობ, იმსახურებენ ჩემს დახმარებას, ბალარამა? რა თქმა უნდა, არც ერთი არ იმსახურებს. მაგრამ დაეხმარე მათ, ძვირფასო ძმაო. ეს არ გამოდგა. მთელი ცხოვრება დასჭირდება ამ გუბეს ამოსავსებად. ო რათა, მე ვხედავ, რომ თქვენ დაღლილი დაქანცულები ხართ. გეთაყვა მიიღეთ ჩვენი სამსახური და ნება გვიბოძეთ აგივსოთ თქვენი გუბე ჩვენი წმინდა წყლებით. დიახ, მადლობთ, სხვა გზა არ არის. შენი გუბე, რათა კუნდა, ჩემს გუბეზე უფრო მშვენიერია. ის ყოველთვის ჩემი საყვარელი გუბე იქნება. მე ყოველ დღე მოვალ და ვიბანავებ მასში. შენი გუბეც ძალიან მშვენიერია, კრიშნა. მე ვიბანავებ მასში და ვითამაშებ აქ ჩემ მეგობრებთან ერთად ყოველ დღე. კალამბასურასა და არიშტასურას სიკვდილმა უფრო მეტ პანიკაში ჩააგდო შეშინებული კამსა. სხვა დემონებმა, რომლებმაც სცადეს, საკუთარი სიცოცხლით გადაიხადეს. და შენ რა გაძლევს იმის საფუძველს, რომ წარმატებას მიაღწევ და არ დამარცხდები? იმიტომ რომ მე ქეში ვარ და დედამიწა ზანზარებს ჩემს ქვეშ. მე ვიპოვი შენი სიკვდილის ანგელოზს, მეფე კამსა, და ჩემი ჩლიქებით გავჭყლიტავ მას. ამ მორთულობებით ჩვენ ყველაზე მშვენიერი გოპები ვიქნებით დიპავალის ფესტივალზე. ის ნამდვილად ფესტივალის მანათობლებივით ბრწყინვალებას მოგვანიჭებს. ხედავ ამ საცოდავ გოგონებს ჩემზე შემოხედვაც კი არ შეუძლიათ. ეს შენი განსაკუთრებით კარგი შესახედაობის გამოა. ის აბრმავებთ მათ ძვირფასო ძმაო. ასე არ არის, ისინი ორნამენტებს აკეთებენ, რომ თავიანთი თავი განადიდონ. მოდი ვნახოთ თუ აქვთ სურვილი, რომ თავიანთი მორთულობები გაგვინაწილონ. ბოდიშით რომ შემოგეჭერით, ძვირფასო გოპებო. არ შემეძლო რომ არ შემემჩნია რა მშვენიერ მორთულობებს ამზადებთ. მე და ჩემს მეგობრებსაც გვსურს ვიზეიმოთ დიპავალის დღესასწაული და ვიმედოვნებდი რომ გამინაწილებდით ცოტაოდენ თქვენს მარგალიტებს, რომ ისინი ისეთი მშვენიერები იყვნენ როგორიც თქვენ. არ მეგონა მათო და სუბალ ამდენს თუ ფიქრობდა თავიანთ გარეგნობაზე. ეგ არ მიგულისხმია, მე ჰამსი და ჰანთი ვიგულისხმე. ძვირფასო მეგობრებო, ნუ თუ ისეთი ამაყები ხართ, რომ ჩემი თავმდაბალი თხოვნა არ გესმით, რომ გამინაწილოთ თქვენი მოსართავები ამ კეთილშობილი ძროხებისთვის. შენ ძალიან თავმდაბალი ხარ, კრიშნა. ეს მარგალიტები მეფის და დედოფლის შესაფერისია. მხოლოდ ორის მოსართავად რატომ ითხოვ და არა მთელი ნახირის მოსართავად? მე მთელ თქვენს მარგალიტებს არ ვითხოვ, ლალიტა. მხოლოდ ჩემი საყვარელი ძროხების ოთხი რქის მოსართავად. ძალიან დიდი ბოდიში, ძვირფასო კრიშნა, მაგრამ არა მგონია, ერთი მარგალიტიც კი შესაფერისი იყოს შენი ძროხებისთვის. ჭკვიანი გოგონები, დაივიწყეთ ის. მე ჩემს საკუთარ მარგალიტებს ვიპოვე. არ უნდათ ხომ რომ გაგინაწილონ? მათ პატივისცემა არა აქვთ ძროხების მიმართ და არც ჩემს მიმართ. მაგრამ ისეთ რამეს გაუკეთებ, რომ ისინი პატივს მცემენ. დიახ. ყველაზე სულელური ოცნებაა, რაც კი ოდესმე ჰქონია, კრიშნა. მენდე, დედა, მომეცი შენი ყველა მარგალიტი. მე მათ მინდორში ჩავრკავ და იმდენი მარგალიტი მექნება, რომ ყველა ძროხის მორთვას შევძლებ. ო, ჩემო საყვარელო შვილო,. მარგალიტები ისე არ ხარობს, როგორც ხილი. ისინი შორეულ ოკეანეებში მოიპოვება. გთხოვ, შენ უნდა მომცე ისინი. პირდები ისინი სამ დღეში გამოიღებს კვირტებს. და იმდენი მარგალიტი გექნება, ვერც კი წარმოიდგენ. უბრალოდ არასოდეს შემეძლია არა უთხრა ჩემს საყვარელ კრიშნას. მადლობა დედა, მადლობა. ო, როგორ მინდა რომ გრილ ტკბილ იოგურტს ვრგავდეთ მარგალიტების მაგივრად. ნუ მაცინებ მათუ, იოგურტი ხეებზე არ იზრდება. ის შენს მუცელში იზრდება. ახალი ამბავი გაიგე რათა? ყველა ვრინდავანის უახლეს ფერმერზე საუბრობს. გავიგე რომ ის მარგალიტებს რგავს. ჩემს მძივებს თუ დარგავ, კრიშნა? როცა საუცხოო მარგალიტები აყვავდება მთელს ჩემს მინდორზე, მერე ვნახოთ ვინ ვის გააჯავრებს. როგორ ფიქრობ, ლადუები ხომ არ დავრგოთ? არა, მათუ, მაგრამ შენ მე იდეა მომაწოდე. აი რა მინდა რომ შენ და სუბალამ გააკეთოთ. გოგონებო, მოიცადეთ. თუ უფრო მეტი მარგალიტის დარგვა გვსურს, წუხვა არა გვაქვს. ჩვენ ყველა მარგალიტი დავრგეთ, მაგრამ კრიშნას სურს რომ გთხოვოთ, იმდენად კეთილები იყოთ, რომ თქვენი გემრიელი რძე მოგვცეთ. მძიმე მუშაობის მერე ალბათ მოწყურებული ხართ. არა, მარგალიტების მოსარწყავად უნდა. წუხვარ, ჩვენი რძე არ გამოდგება ასეთი კეთილშობილური მიზნისთვის. ვიშაკა მართალია, კრიშნას წმინდა მარგალიტები რაღაც უკეთესს იმსახურებენ, მაგალითად როგორიც კაქტუსის რძეა. ეს ასეა? Peacock. He wore peacock feather on his head. ფარშავანგი. მას ფარშავანგის ბუმბული ჰქონდა თავზე და სალამურს უკრავდა. შენ სამართლიანი არ ხარ, კრიშნა. მხოლოდ მარგალიტებს არ ჭირდებათ რძე რომ გაიზარდონ. შენ იმდენი რძე შეგიძლია მიირთვა მათუ მხოლოდ მას შემდეგ, როცა მარგალიტები შენსავით გახდებიან. კრიშნა, შეხედე, ისინი აყვავდნენ. ისინი ყვავიან. სამოთხი სეულის ზურნელება აქვთ. ფუტკრებიც კი დათვრნენ მათი არომატით. ეს სასიამოვნო სუნი რისია, ნეტა? შენი მარგალიტების, დედი, ისინი ყვავილობენ, მაგრამ მარგალიტები არა, ეკლები. კრიშნა, შეხედე, მარგალიტი. ისინი ჩვენ რომ დავრგეთ, იმაზე უფრო დიდები და ლამაზებია. დიდებულია, დიდებულია, მდიდრები ვართ. ეს ნამდვილად კრიშნას ერთ-ერთი ხრიკი უნდა იყოს. ეს რაღაც სიყალბე უნდა იყოს. ეს ყველაზე მშვენიერი მარგალიტია, რაც კი ოდესმე მინახავს. სწორედ ის არის, რისიც მე შინოდა. კრიშნას მარგალიტების ხარისხი. შეიძლება თუ შევევედრებით, გაგვინაწილოს. მას მერე, როგორც ჩვენ მას მოვექეცით, ალბათ ჩვენთვის განაწილება მარგალიტების სასაცილოდ მიაჩნია. ჩვენ სასაცილოები ვიქნებით დიპავალის ფესტივალზე. ადვილია. ჩვენ ჩვენი მარგალიტები დავრგოთ. დიახ, ჩვენი მარგალიტები ორჯერ უფრო მშვენიერი იქნება, ვიდრე მისი. გაგიჟდით, ის რაც კრიშნას გაუადვილდათ, ნუ თუ გგონიათ, რომ ადვილია? მან გოვარდჰანას მთა ასწია, ჩვენ შეგვიძლია? მარგალიტების აყვავება ნახევარ ღმერთებისთვისაც შეუძლებელია. კრიშნა ასეთ სასწაულებს სულ ჩადის. ოდესმე ერთი სასწაულიც კი ჩაგიდენიათ? მარგალიტების გაზრდა სასწაული არ არის. ეს არ იყო კრიშნას მისტიური ძალა. ეს ვრინდავანის მიწის მისტიური ძალა იყო. დიახ, ვრინდავანის მიწა ტრანსცენდენტულია, ისევე როგორც იამუნას წყალი. ჩვენ დავრგავთ მარგალიტებს და მოვრწყავთ მათ არა რძით, არამედ კარაქით. ჩვენი მარგალიტები უფრო დიდებიც კი იქნება, ვიდრე კრიშნასი. დაიცადე, რატომ გამოვიყენოთ ეს პაწაწინა მარგალიტები, როდესაც დედაჩვენის მარგალიტები ბევრად უფრო დიდია? რაც უფრო დიდი იქნება თესლი, მით უკეთესი იქნება მარგალიტები. გვპირდები, დედა, 10ჯერ მეტ მარგალიტს მიიღებ სამაგიეროდ. გოგონებო, დარწმუნებული ხართ, რასაც აკეთებთ? დიახ, დედა, ისეთი დარწმუნებული ვარ, როგორც მზის ამოსვლაში. სულელი გოგონები, ისინი ოთხი დღეა შრომობენ და მხოლოდ ეკლებს ახარებენ. იმის გამო, რომ ისინი კარაქით და მაწვნით რწყავენ, ძალიან გემრიელი ეკლები იქნება. ო, ეს საშინელებაა. შენ გინდა რომ მათ მარგალიტები გაახარონ? არა, მე მინდა რომ მათ შეწყვიტონ ხარჯვა ამ გემრიელი კარაქის და მაწვნის. კრიშნა, ჩემო საყვარელო მეგობარო, შეგიძლია მათხოვა? შენი ყვითელი ჩასაცმელი, სალამური და ფარშავანგის ბუმბული. შენ ჭკვიანი ხარ მათო. ვფიქრობ, გოგონები გაგინაწილებენ მაწვანს და კარაქს, თუ მათ მიმართავ, როგორც თავმდაბალი ფერმერი. ვინ არის იქ? კრიშნა, იმისთვის თუ მოხვედი, რომ ჩვენი საუკეთესო მარგალიტები გვთხოვო, ფიქრობ დროს კარგავ. მცხვენია ჩემი სახის გამოჩენა. აშკარაა, თქვენ უკეთესი ფერმერები ხართ, ვიდრე მე. უბრალოდ ცოტა ოდენით თქვენი გემრიელი მაწვენი და კარაქი გამინაწილეთ. ჩემი მარგალიტები თქვენი მარგალიტების მშვენიერების ნახევარიც კი არ იქნება. რადგან იმისთვის მოხვედი, რომ თავი დაითავმდაბლო, შეგვიძლია გაგინაწილოთ რძე და კარაქი. მადლობა, მადლობა. გოპი გოგონებო, მოდით აქ. შეამჩნიეთ, რომ ჩვენი მარგალიტების მცენარეები სხვანაირად გამოიყურება, ვიდრე კრიშნასი. ლალიტა მართალია. ჩვენს მინდორზე ეკლის ბუჩქების გარდა არაფერს გაუხარია. ჩვენ ეს ვინმეს არ უნდა გავაგებინოთ. განსაკუთრებით ჩვენს დედებს. მომილოცავთ. გავიგე, რომ საუცხოო მოსავალი გაქვთ. ვინ გითხრათ ეს? ბიჭმა, რომელსაც ეკალი შეესო თქვენს ველზე. წამოდით, ჩემო მეგობრებო, ჩვენ უნდა მოვრთოთ ჩვენი ძროხები ფესტივალისთვის. დედები ძალიან იმედგაცრუებული დარჩებიან, როდესაც აღმოაჩენენ, რომ ჩვენ მათი მარგალიტები დავკარგეთ. მე შევეცადე, რომ გამეფრთხილებიათ, მაგრამ თქვენ არ მომისმინეთ. ეს კრიშნა იყო. რას გულისხმობ, ვიშაკა? ის და მისი მეგობრები ველზე იყვნენ, გახსოვთ? ალბათ მათ ამოთხარეს ჩვენი მცენარეები და სამაგიეროდ ეკლის ბუჩქები ჩარგეს. ამჯერად ის ძალიან შორს წავიდა. დედა იაშოდას ვეტყვი. რას ეტყვი დედა იეშოდა? კრიშნამ მარგალიტები ისეთი დიდები და მშვენიერები გაახარა და რომ შენ დედაშენის მარგალიტები ეკლებად აქციე? ლალიტა მართალია. კრიშნამ მოგვატყუა ჩვენ თუ ჩვენი თავები მოვიტყუეთ, სიტუაცია ერთი და იგივეა. ჩვენ აღარა გვაქვს მარგალიტები. მაგრამ მარგალიტები ადვილი საპოვნელი არ არის ვრინდავანში. სად ვიპოვით მათ? ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს. ჩვენ თავს დავითავნდაბლებთ და კრიშნას ვთხოვთ, რომ მოგვყიდოს მარგალიტები. სად არის ბიჭი? ბიჭი ყვითელ სამოსელში, სალამურით და ფარშავანგის ბუმბულით. მე მას გავანადგურებ. Კარაქი და იოგურტი ისე მიყვარს, მაგრამ იმდენი ვჭამე, ალბათ ერთი თვე აღარ შევხედავ მათ. მადლობა რომ მობრძანდით ჩემო ძვირფასო პატარა მეგობრებო. ეხლა მე თქვენთვის რაღაც საქმე მაქვს. ამ გოპებს ტბაზე ხიდი აუგეთ და მათ შეძლონ კარაქისა და მაწვნის მიტანა სახლში ვრინდავანში. კამსას სიკვდილის ანგელოზი ახლოს არის. მას ვგრძნობ აქ. აა, დიახ. ეს კამსას სასიკვდილო მტრის აღწერილობას შეესაბამება. და ის ჩემი სადილი გახდება, როდესაც ჩემი ბატონი კამსას დანაპირებს შევასრულებ. ბაკასურამ კრიშნა იპოვა. ინდრა, მოვკლა ის ჩემი ცეცხლოვანი მშვილდით. არა, აგნიდევა, ცოტა ხნით კიდევ დაუკვირდეთ. For a while longer. აკრიფეთ ისინი, იჩქარეთ ახლა. თავის ადგილას დააწვეთ. აი, კარგია, კარგი. შეხედე, ქვები ტივტივებენ. კრიშნა გვატყუებს. ქვები არ ტივტივებენ. ისინი ყალბი უნდა იყოს. მე არ შემიძლია ამის აწევა. რა თქმა უნდა, კრიშნას ამ სასწაულის ჩადენა არ შეუძლია. ირგვლივ რაც ქვებია, ყველამ უნდა იტივტივოს. თუ ჩემს დახმარებას არ აპირებთ, სულ მცირე, ნუ გადამეღობებით. შენ ეს გამოგივიდა ძმაო. კრიშნას გარდა არავის შეუძლია ასეთი მშვენიერი ხიდის აგება. ის ნამდვილად ისეთივე დიდებულია, როგორც უფალი რამა. მაინც არ მჯერა შენი, რომ რამა იყავი წინა ცხოვრებაში. შენ ისეთი ცელქი ხარ, როგორც შენი მაიმუნი კრიშნა. არაა გასაკვირი, რომ მათ შენი სიტყვა შეასრულეს. რათა, ლალიტა, შეაგროვეთ თქვენი ქოთნები და წავედით სახლში. ეს არის მადლობის სამაგიერო ხიდი რომ აგიგეთ ვრინდავანში. დაიცადეთ. თქვენ სულ მცირე გადასახადი მაინც უნდა გადაიხადოთ ხიდის გადაკვეთის გამო. მაგალითად, იმ გემრიელი კარაქით, რომელიც მიგაქვთ. კრიშნა, შეხედე. ეს დემონია. ჩვენ ის ყველას შეგვჭამს. გაიქეცით. კრიშნა, გამოდი, ვიდრე ის გადაგყლაპავს შენ. ნუ გეშინიათ, ეს ჩიტი საშიში არ არის. კრიშნა, გამოდი. Kamsa's angel of death is კამსას სიკვდილის ანგელოზი ჩემი ნადიმის პირველი გემრიელი თაგვია. feast to come. ამ ხეთსმა თავისი გაიტანა? ჩვენ უნდა გავანადგუროთ ის და გადავარჩინოთ კრიშნა, ვიდრე გვიანი არ არის. Indra. ო, ინდრა, რა სასიამოვნოა აქ ჩამოსულს რომ გხედავ. რით დავიმსახურე ნახევარ ღმერთების სტუმრობა? ჩვენ შენთან სიამოვნების მოთანიჭებლად არ მოსულვართ, ბაკასურა. შურის საძიებლად მოვედით. თქვენი სუსტი ძალა ჩემს ძალას ვერ შეედრება, ინდრა. მე, ბრაჰმა, ბოლოს მოვუღებ შენს ბოროტებას. შენი ბოროტება დაასრულდა, ბაკასურა. შეიძლება ამ იარაღს გადაურჩი, ბაკასურა, მაგრამ ჩემი ცეცხლი ბოლოს მოგიღებს. ახლა ნამდვილად მკვდარია ის. ეს სულელი დემონი უკვდავი უნდა იყოს. ერთადერთი რაც დაგვრჩენია, ვილოცოთ კრიშნას დასაბრუნებლად. მართებულია თქვენგან გაქცევა მშიშრებო, არავის შეუძლია ბაკასურას დამარცხება. არავის. ყველაფერი კარგადაა, ჩემო მეგობრებო. ახლა შეგიძლიათ თვალები გაახილოთ. Krishna? Oh, Krishna. ო კრიშნა, შენ სიკვდილის კლანჭებიდან გადარჩი. Krishna! Oh, Krishna! Oh, Krishna! You're alive! You're alive! კრიშნა, შენ ცოცხალი ხარ, ცოცხალი ხარ. I'm fine. მე ნამდვილად მშვენივრად ვარ, ამაზე სანერვიულო არაფერია. Come, let's take the bridge home წამოდით, to Vrindavan. სახლში ხიდით გადავიდეთ. დედა, დედა, არ დაიჯერებ, რა გასაოცარი თავგადასავალი ჰქონდა დღეს ჩვენ. ბაკასურა კრიშნას მოკვლას შეეცადა. არ თქვათ, რომ ეს მართალია? ეს მართალია. მან საშინელი ფორმა მიიღო. მისი ნისკარტი ხეზე უფრო გრძელი იყო და უფრო ცხელი, ვიდრე ცეცხლი. მაგრამ კრიშნას წარმოუდგენელ ძალას ვერ შეედრებოდა. დავინახეთ კრიშნამ როგორ გაანადგურა დემონი თავისი შიშველი ხელებით. ამ ხელებმა, რომელიც უფრო გრილი და რბილია ვიდრე ლოტოსის ყვავილი. ეს ასე არ იქნებოდა. თქვენ შეგიძლიათ თვითონ ნახოთ მკვდარი დემონი დედა იაშოდა. სიდებანდას სანაპიროზე. მან ისე იოლად გადატეხა მისი ნისკარტი, როგორც ბავშვი ბალახს. მან ჩემი ძვირფასი მათუ გადაარჩინა, რომ ამ დემონის სცადილი არ გამხდარიყო. მადლობა კრიშნა. ჩვენ მაჰავანი დავტოვეთ იმის გამო, რომ დემონების შემოტევისგან გვეხსნა თავი. ჩვენ ისევ გვიტევენ ისინი, მათგან თავის დახსნა არ არის. ჩემო პატარა ბიჭო. დღეიდან სახლში დარჩი, არ წახვიდე მეტად ტყეში. არიან კაცები, რომელთაც შეუძლიათ ძროხების მოვლა. ყველა ჩემი გმირული მტკიცებულება უბრალოდ სიცრუეა. ასე არ არის? Isn't that so? ნუთუ შესაძლებელია, რომ ის რამა ყოფილიყო წინა ცხოვრებაში. And so, little Krishna, the legendary ასე რომ ლეგენდარულმა ბერძოლმა კრიშნამ გადაარჩინა მისი საყვარელი ვრინდავანის მოსახლეობა დემონების ბოროტი კლანისგან მისი გმირული საქმეებით. Heroic deeds..